სახელმწიფო უკან დაიხი ასე აფასებენ ახსრულების ბიუროს განცხადებას ეკონომიკის ექსპერტები სპეციალისტები ვერ იხსენებენ ვერცერთ შემთხვევას როდესაც მსგავს სიტუაციაში დროებითი მმართველი დანიშნულიყო ექსპერტები ფიქრობენ რომ აქციების უცხოელ მფლობელთა პრესკონფერენციის შემდეგ ხელისუფლება სიტუაციის გამწვავებაზე არ წავიდა ახლა სპეციალისტებს ყველაზე მეტად დაინტერესებთ ვინ დაინიშნება დროებით მმართველად და რამდენ ხანს დარჩება ის ქართულ ჯგუფში Telesprema ecție arcia mesa megza, mesa cutre darcia usuleli, anuis companie bromlevis, cartus acționeri vikirnen. Clavați misi mesa cutre birceve, nu vreau ce modis, troiebiti martuelis instituti, romelmat sunt da uzrun belcos, cartus acmianu pe manamde, sana misar muachtens, imhela raudenovis, mogebis generirebas, rom mochtens, mase dacă este revoli, jari mis gata. Rogorcean sahem tipo, cargoul periodic, tiriba da isa cutre, sam companias, im არ არსებულ ვალდებულებას გაასტუმრებინებს და შემდეგ დაუბრუნებს ინვესტორებს, თუმცა თავისთავად ცხადია, რომ ეს არც ინვესტორებისათვის, არც საერთაშორისო საზოგადოებისათვის, არც საქართველოს მოსახლეობისათვის, არც პოლიტიკური წრეებისათვის არ იქნება იმისი გარანტია, რომ სახელმწიფო მსგავს სისულელეებს აღარ გააკეთებს.